لا شيء أكبر دولة. Ერევნულ უმცირესობებს ჩვენი პროტესტი არის ამ ავამტყოფური სოდომ გომორული ცოდვის ლეგალიზება და პროპაგანდა იმისათვის რომ ესა კითხი გადაწყვეტილიყო ერთხელ და სამუდამოდ მინდა ბატონ დათოუსუბაშვილი შევახსენო 97 წლის კანონმდებლობაში კი არა 2002 წლის კონკრეტ დაცვით უნდა ეძიოს მან ამოსავალი აი ეს არის კონკრეტ დათი რომელიც არის უწმინდესის მიერ სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის დადებული უვადო ხელშეკრულება რომელიც Субординациас, ანუ ეკლესიისა და სახელმწიფოს შორის შვიდობიან თანაარსებობას განსაზღვრავდა. 12 მუხლი კონკრეტატისა არის იმის გარანტი, რომ ყველაფერი გადაწყვეტილიყო ღვთისმსათრო. უწმინდესმა თავისი რადიკალური პოზიციები დააფიქსირა, ჩვენც ვეწინააღმდეგებით და მოვითხოვთ შავი წიგნისა და შეჩვენების წესის ამოქმედებას. პირველები, ქალბატონი ეკა ბესელია და ბატონი დათოუსუბაშვილი ჩაიწერებიან შეჩვენებისა და ჩამწიგში.